მათი საძინებელი ოთახი თბილისში, ფიქრის მთაზე, არასოდეს იყო გადაღებული ტელეკამერებით. არც ერთი ჟურნალისტი არ შემოუშვებიათ იქ, სადაც ყოველდილას ბუბა იღუძებდა ირინას თმის სუნზე და სადაც მისი ხელნაწერი წერილები იწვა იქიდან, საიდანაც მსოფლიო იცოდა მხოლოდ სცენის კიკაბიძე, ის, ვინც იღიმებოდა რეფლექტორების შუქში და აფრთხობდა მილიონების გულებს. მაგრამ ამ ოთახში, რომელსაც ფანჯრები აცქერდა ძველი თბილისის სახურავებს და მტკვრის ხეობას, იდო საიდუმლო რისი ნახვაც თავად ძმებსაც არ ერჩიათ. ბუბასა და ირინას პირადი სამოთხეს, სადაც არ არსებობდა ორკესტრები, გაზეთები, თაყვანისმცემლები. სადაც იყო მხოლოდ ორი ადამიანი, რომლებმაც 55 წლის წინ ბუდაპეშტის შფოთიან ქუჩებში ერთმანეთს მუდმივობის უჩინარი აღთქმა მისცეს. მეზობლები ამბობდნენ, რომ ღამით, როცა ქალაქი ჩუმდებოდა, იქიდან ისმოდა ბუბას ხმა, ის არა საკონცერტოდ, არამედ მხოლოდ ირინასთვის მღეროდა ლამაზ ქართულ სიმღერებს, რომლებიც არასოდეს გავიდა სტუდიების კედლებიდან. ამ კედლებზე გაკრული იდო საიდუმლო, რომელიც ირინას ღიმილში იყო დამალული, რატომ ყოველთვის ელოდებოდა მას დაბრუნებას საერთაშორისო გასტროლებიდან, როცა სხვა ქმრები ფრთხიან უყურებდნენ თავიანთ ცოლებს, აფრენილი ეჭვებით შეპყრობილნი. რა იყო ის უჩინარი წესი, რომელიც თბილისის მაღალ წრეებში ჩურჩულით გადაიცემოდა, ქებაძე კიკაბიძეების სახლი, სადაც მოღალატე სიტყვა არასოდეს გამოთქმულა. როდესაც ბუბა დაბრუნდებოდა პარიზიდან, მოსკოვიდან, ნიუ-იორკიდან, სადაც გოგონები დედრებისა და ბებიების ასაკის აღმოჩენილიყვნენ მისი სასტუმროს რიცხვის კარებთან და ელოდნენ ერთ ხელმოწერას, ერთ მზერას, ირინა იყო პირველი, ვისაც ისხედავდა აეროპორტში. არა დაცალებული ხელებით, არა კითხვების თოვლით, არამედ იმ უბრალო, 7 ღიმილით, რომელიც ამბობდა, შენი სახლი აქ იყო და აქ დარჩება. როგორ იყო შესაძლებელი, რომ კაცი, რომელიც ერთხელ ფეხი რომ დაედგა მოსკოვის თეატრში, იქაურმა პრიმებმა დაკარგეს მეტყველების უნარი მისი თვალების ნახვისას, რომ მას, ვისაც გაეცა შესაძლებლობა ყოველდღე ახალ ქალაქში, ახალ კონტინენტზე იყოს გარშემორტყმული ლამაზებით, რჩებოდა ერთგული. იქნებ ეს იყო ის მომენტი ბუდაპეშტში 1963 წელს, როდესაც თითქოს ჩამოინგრა და ქუჩებში ხალხი შეშინებული იყარა, ჯონ კენედის მკვლელობის ამბებმა მთელი ევროპა შოკში ჩააგდო. იქნებ სწორედ მაშინ, როცა ბუბამ ჯერ კიდევ გამხდარმა, უცნობმა მომღერალმა, თავისი ხელებით შემოიკრა სხვისი ცოლი, პრიმა ბალერინა, მან გრძნო, რომ ეს არის ის ქალი, რომლის გარეშეც სიცოცხლე არ იქნებოდა სრული. მაგრამ ახლა, ამ საბადოში მიცურებულ საძინებელში, თბილისის ცენტრში, სადაც კედლებზე ირგებოდა ბალეტის სპექტაკლების ძველი აფიშები და ბუბას ოქროს ჩანაწერების დისკები, იდო ის, რაც სხვებმა არასოდეს ნახეს. რატომ? ყოველთვის არსებობდნენ ისინი, 5 ადამიანი, რომლებმაც იცოდნენ ჭეშმარიტება. არა მთელი საბჭოთა კავშირი, რომელიც ხედავდა კიკაბიძეს მიმინოს ეკრანებზე, სადაც ის თამაშობდა უბრალო, საყვარელ ქართულ მფრინავს და რომელიც რეკორდულ ტირაჟებში ყიდულობდა მის ჩანაწერებს ანსამბლ ორერასთან ერთად. არა ის მილიონობით თაყვანისმცემელი, რომლებსაც წარმოდგენა არ ჰქონდათ, რომ იქ, სცენის უკან, არსებობდა შეთანხმება, სისხლით ხელმოწერილი პაქტი ჩუმად ყოფნის შესახებ. პირველი იყო თავად ირინა ქებაძე, პრიმა ბალერინა, რომელიც იცოდა, რომ ბუბას გული არის მორცხვი, რომელიც ადვილად იტეხება და რომ მის სანახავად არ საჭიროებდა ჯაჭვებს, არამედ ოქროს ძაბს, ისეთს, რომელიც უჩინარია, მაგრამ უფრო ძლიერია 80 გრამიანი წერტილზე გაკეთებული სალტოსა. მეორე იყო მარინა, ირინას ასული პირველი ქორწინებიდან, რომელსაც ბუბამ მშობლივით აღზარდა და გვარიც კი მისცა. ის იყო მოწმე იმისა, თუ როგორ ბრუნდებოდა ბუბა თბილისში თითოეული გასტროლის შემდეგ, როგორ ეძებდა პირველ რიგში დედას, არა თავის დას, არა პროდიუსერს, არამედ მარტო ირინას. მესამე იყო ბუბას ძმა, რომელიც ყოველთვის იმალებოდა ჩრდილში, მაგრამ იცოდა უფრო მეტი, ვიდრე ყველა სხვა. იყო ღამეები, როცა ბუბა ხელმოუწერელ წერილებს წერდა, რომელშიც ცდილობდა ახსნას, რატომ არ შეეძლო სხვა ქალის შეხება, თუნდაც პირდაპირი მოთხოვნილებისას. მეოთხე იყო ირინას უფროსი ძმა, თეატრის რეჟისორი, რომელსაც ძალუძდა ნებისმიერი სკანდალის მოკლა ჩასახვაში, თუ ბუბას ირგვლივ ჩუმად ვიღაც ხმები ამოდიოდა. მეხუთე იყო თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის მთავარი დირექტორი, რომელიც იცოდა, რომ იმისთვის, რომ კიკაბიძე შეინარჩუნოს თავისი შეუცვლელი აურა, სანდროსთან, გივისთან, მიმინოსთან ერთად საჭირო იყო ირინას დაცვა ნებისმიერ ფასად. ეს 5 ადამიანი არასოდეს არ ესაუბრებოდნენ უცხოებს იმაზე, რასაც მათ ესმოდათ, რომ ბუბას არ ჰქონდა ჩვეულებრივი კარიერა, არამედ კოსმიური აღმავლობა, რომელიც მოთხოვდა ცოდვის, ლოგინების, ფარული საქმეების შეთხსვას, რომელიც არასოდეს არ ყოფილა. საბჭოთა წლებში, როცა ყველა ვარსკვლავის, თითოეული მომღერლის, თითოეული მსახიობის კარიერა იყო დაკავშირებული მათთან, ვინც ზემოდან აკონტროლებდა, ვინც იწერდა მუქარის წერილებს, ან იძლეოდა წითელ შუქს ახალი პროექტისთვის, ბუბა იყო გამონაკლისი. რატომ?
რადგან ირინა ქებაძე თავისი ბალერინული წყნარი სიძლიერით ცოდნით იმისა, თუ როგორ უნდა მოელაპარაკო მძლავრ მამაკაცებს მათივე ენაზე, თუ როგორ უნდა გაუჩინო რწმენა, რომ ამ კაცს არავინ საჭირო ესხვა მისი ცოლის გარდა, შექმნა ულუფა. ულუფა სულიერი სისუფთავისა, რომელიც ყველას ათამაშებდა გულზე საბჭოთა დროში, სადაც ყველა რამ იყო ბინძური, საეჭვო და სავსე ბნელი ხელშეკრულებებით. ბუბა და ირინა იყვნენ კუნძულის სიწმინდისა და ეს 5 ადამიანი იყვნენ დამცველები ამ კუნძულის. მაგრამ ერთხელ 1972 წელს, როცა ბუბა დაბრუნდა ლენინგრადიდან, სადაც ჰქონდა საგანგებო კონცერტი გიგანტურ სასახლეში და სადაც მას ელოდნენ ჟურნალისტები შეუსვენებელი კითხვებით, ერთ-ერთმა ამ 5-ვე ძმამ დაინახა ის, რაც არავისთვის არ უთქვამს მანამდე. ბუბას ხელში იყო პატარა 5 ოქროს საჩუქარი ლენინგრადის პროდიუსერისგან. ჩურჩულებდნენ, რომ ის არ იყო უბრალო სუვენირი. ბუბა მის კედლის უკან ჩაყარა, სადაც ირინა არასოდეს ხედავდა. და მეორე დღეს ის 5 აღარ იყო იქ, გაქრა როგორც ეჩვი, რომელიც არასოდეს უნდა ყოფილიყო. რომელმა მათგანმა შეიყვანა ეს საიდუმლო, ეს უჩინარი მსხვერპლი, რომ ბუბა უნდა დარჩენილიყო წმინდა არა რეალურად, არამედ წარმოდგენით. ვინ იყო ის, ვინც განმარტა, რომ თუ ბუბა ნებისმიერ დროს დაეცემა კუსკუსში, თუ ჩნდება ერთი ფოტო მასთან ერთად სხვა ქალთან, მთელი საქართველო გაბრუნდებოდა მის წინააღმდეგ. ვინ დაიცვა ეს საიდუმლო იმდენი წლის განმავლობაში, რომ დღეს, როცა ადამიანები იკითხებიან, როგორ იყო შესაძლებელი 55 წელი ერთიანად გატარება უსაზღვრო სატრიუმფო ფონზე? პასუხი არის მარტივი და საშინელი. ერთდროულად ის 5 ადამიანი არასოდეს არ დაშლიდნენ ამ პაქტს. არც ერთი მათგანი არ დარღვეოდა ჩუმებას. რადგან თითოეულმა მათგანმა იცოდა, თუ ერთხელ დაიშლებოდა ეს გულწრფელობის ფარდა, თბილისი აღარ დაიჯერებდა ბუბას ღიმილს. და ირინას საშვილოსნო გულის ბგერა, რომელიც წლების განმავლობაში უტყუროდა მის ყურში, გაწყდებოდა. რა უცავთ ისინი დღესაც, რამდენიმე წლის შემდეგაც? რა საიდუმლო არ იქნა ჯერ კიდევ ნათქვამი? რატომ, როცა ჟურნალისტები ცდილობენ მიაღწიონ მარინას, ბუბას ძმას, დირექტორს, რეჟისორს, თითოეული მათგანი ამბობს ერთსა და იმავეს, არ შეიძლება ყველაფრის თქმა? რა ფასი გადაიხადეს ამ 5 ადამიანმა იმისთვის, რომ შეენარჩუნებინათ ლეგენდა იმუზენაესის სიყვარულის შესახებ, რომელსაც საბჭოთა კავშირში ყველა ირწმუნებოდა, მაგრამ რომელიც რეალურად იყო? 1975 წელს, როცა ბუბა კიკაბიძეს პირველი ტრიუმფი დახვდა მთელ სრგში, როცა მისი სახელი გახდა სინონიმი ქართული მელოსისა და ჭეშმარიტი სიმღერისა, არავინ იცოდა, რომ იგი მიდიოდა საიდუმლო შეხვედრებზე. არა ქალებთან, არა პოლიტიკოსებთან, არა პროდიუსერებთან, რომლებიც ცდილობდნენ მისი ცხოვრების შეცვლას და ხელშეკრულებების მოთხოვნას. არამედ ექიმებთან. მსოფლიომ არ იცოდა, რომ ბუბა იტანჯებოდა. არა სულიერად, არამედ ფიზიკურად. მის გულში იყო პრობლემა, რომელიც თითქმის არაფერი აჩვენებდა ზედაპირულად, მაგრამ რომელსაც შეეძლო წაშლა მისი სიცოცხლე ნებისმიერ დროს. გულის არითმია, დიაგნოზი, რომელიც იმ დროში დამალული იყო როგორც სახელმწიფო საიდუმლო, რადგან თუ საჯარო ცნობილი გახდებოდა, რომ ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი მომღერალი საბჭოთა იმპერიაში იყო ავად, მისი კარიერა დასრულდებოდა. ადამიანებს არ სურდათ კუმირის დანახვა დაქვეითებულის სახით. მათ სურდათ ბუბას დანახვა ღიმილით, ძალით, უსასრულო ენერგიით, არა ჩაქრობილი მყიფე კაცის სახით, რომელსაც კვლავ უწევდა ფარული მედიკამენტების მიღება კონცერტების წინ. ირინა იყო ერთადერთი, რომელიც იცოდა სიღრმეებში. ის იყო ის, ვინც ყოველდილას მოწმებდა ბუბას დარწმუნებას, რომ მას შეეძლო გამკლავება ახალი დღის, რომ მისი სხეული გაუძლებდა კიდევ ერთი გასტროლის ჩატარებას მოსკოვში, სადაც სცენა იყო უზარმაზარი როგორც სტადიონი. ლენინგრადში, სადაც ჰაერი იყო ნესტიანი და ცივი და სადაც მისი გული ყოველთვის უფრო სუსტად ცემდა. ალმა-ატაში, მინსკში, ყველგან, სადაც ირინა არ იყო. ის იყო ის, ვინც სილს უკარგავდა, როცა ბუბა ფერმკრთალი გახდებოდა კონცერტის შუაში, მაგრამ მაინც გააგრძელებდა სიმღერას, რადგან იცოდა, თუ ერთხელ შეწყვეტდა, ყველა შეიტყობდა, რომ ის იყო დაუცველი. თბილისში, მათ პატარა სახლში ფიქრის მთაზე, ირინამ შექმნა რეჟიმი, რომელიც ექიმების რჩევებზე უფრო მკაცრი იყო. ის აკონტროლებდა ბუბას კვებას, რომ არ დაიღალოს, აშორებდა მას ალკოჰოლს, კეთილშობილურ კრებებზეც კი, როცა მთელი საქართველო მის ჯანმრთელობისთვის სვამდა ღვინოს თასებს. ის არ აძლევდა მას მშვიდად ძილის შესაძლებლობას, თუ იცოდა, რომ ბუბას სჭირდებოდა დღის განმავლობაში 3, არა 2 საათი დასვენების. ის იყო არა პარტნიორი, არამედ დარაჯი, რომელიც იცოდა, რომ ერთადერთი გზა იმისა, რომ ბუბა შეინარჩუნოს თავისი უზენაესი ფორმა, იყო მისი პირადი ცხოვრების სრული კონტროლი. მაგრამ ყველაზე საშინელი, ყველაზე მძიმე საიდუმლო, რომელიც დაიფარა ირინამ და იმ 5 ადამიანმა, რომლებიც ცოდნობდნენ სიმართლეს, იყო ის, რომ ერთხელ 70-იანი წლების ბოლოს, კონცერტის შემდეგ ბუბა გულის შეტევას განიცდიდა.
არა მძიმე, არამედ საკმარისი იმისთვის, რომ ექიმებმა გააფრთხილონ, შემდეგ ჯერზე შეიძლებოდა ბოლო. მან არ უთხრა არავის. არც პროდიუსერებს, არც თბილისის თეატრის ადმინისტრაციას, არც თავის ოჯახს. მან უბრალოდ მიიღო ლეკარствები, რომელიც ირინამ საიდუმლოდ ჩაუდო ჩანთაში და გაგრძელდა სიმღერა. რატომ? რადგან იმ წლებში თუ ცნობილი გახდებოდა, რომ ბუბა კიკაბიძეს ჰქონდა ჯანმრთელობის პრობლემები, მას შეეძლო დაკარგა ყველაფერი. არა მხოლოდ კარიერა, არამედ შესაძლებლობა იყოს ის, ვინც იყო სიმბოლო. საბჭოთა იმპერიაში, სადაც თითოეული ვარსკვლავი იყო პოლიტიკური ფიგურა, სადაც თითოეული არტისტი იყო სახელმწიფო საკუთრება, დაავადებული კუმირი იყო მიტოვებული კუმირი. და ირინამ იცოდა, თუ ბუბას გამოეცხადებინა ეს დიაგნოზი, მათ დაუკარგავდათ არა მხოლოდ სცენა, არამედ ის უფლება, რომ ცხოვრობდნენ იმ წყნარებით, რომელსაც მათ თბილისში, ფიქრის მთაზე, იმ პატარა სახლში, კედლებიდან ჩამოჭრილ ბალეტურ აფიშებსა და ოქროს დისკებს შორის ჰქონდათ. იმ ღამეს, როცა ბუბა დაბრუნდა კონცერტიდან თეთრი როგორც ქაღალდი, ირინა არ ჰკითხავდა მას, რა მოხდა. მან მხოლოდ ჩაჰკიდა ხელში და უთხრა, მე აქ ვარ. და ეს იყო საკმარისი. მაგრამ როგორ გაუძლეს ამ უსასრულო ზეწოლას, ამ მუდმივ შიშს, რომ ნებისმიერ მომენტში შეიძლებოდა ბოლო მოუსვლოდა იმ ლეგენდას, რომელსაც ყველა თაყვანს სცემდა? როგორ შეძლო ირინამ დაენახა ბუბა ყოველ კონცერტზე, ყოველი სცენის კიბის ასვლაზე, ყოველი მიმინოს კადრის გადაღების ჟამს და ერთდროულად ეცოდინა, რომ მისი გული თითქმის ყოველთვის იყო საფრთხის წინაშე. რა გაიარა მან იმ საათებში, როცა ბუბა იყო მოსკოვში, ხოლო ის თბილისში, ტელეფონს ხელში ელოდა ზარს, რომელიც ყოველთვის მოდიოდა გვიან, ძალიან გვიან ღამე და რომელშიც ბუბა მხოლოდ ეუბნებოდა, ირა, ყველაფერი კარგადაა. ძილი გამოგადგება? რამდენიმე ადამიანმა თავის ცხოვრებაში ატარა ასეთი ტვირთი, იყო თანამგზავრი ვარსკვლავისა, რომელიც ნათდა მთელი ქვეყნისთვის, მაგრამ რომელსაც შეეძლო ჩაქრობა ნებისმიერ წამს. რამდენმა დედაკაცმა ქართულ ისტორიაში იცოდა, რომ მათი ქმარი იყო არა უბრალოდ ვარსკვლავი, არამედ სასწაული, რომელიც გრძელდებოდა მხოლოდ მათი უსაზღვრო ძალისხმევის წყალობით. ირინა ქებაძე იყო ეს ადამიანი. და სწორედ ამიტომ ბუბას არასოდეს შეეძლო თვალების აღება მისგან. რადგან ის იცოდა, ირინა არ იყო მხოლოდ მისი ცოლი. ის იყო მისი სიცოცხლის მცველი. მაგრამ იყო რაღაც, რაც ირინამაც არ იცოდა. საიდუმლო, რომელიც ბუბამ წლების განმავლობაში შეინახა იქ, სადაც არც ერთი დამცველი ვერ მიაღწევდა, თავის გულში. საიდუმლო, რომელიც მხოლოდ ერთხელ, სიცოცხლის ბოლოს, გაამჟღავნა. და როცა ეს მომენტი მოვიდა, თბილისისცა გაბნელდა, თითქოს იცოდა, ლეგენდა, რომელსაც 5 ადამიანმა უცვალა ცხოვრება, ახლა გახდებოდა ის, რასაც არავინ მოელოდა, ადამიანი. მაგრამ ლეგენდა, რომელსაც თბილისის კედლები იცავდა, არ იყო მხოლოდ ბუბას და ირინას საიდუმლო. იყო ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ მათ გვერდით, უჩინარნი, დუმარენი, ისინი, ვინც ყოველდღე ხედავდა იმას, რასაც კამერები არასოდეს ვერ დაიჭერდნენ. თამარ ცინცაძე ირინას პირადი თანაშემწე თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში 66 წლის განმავლობაში მუშაობდა თეატრის კულისებში. ის იყო ის ადამიანი, რომელიც ჰკერებდა ირინას ბალეტურ კოსტიუმებს, ასწორებდა მის მაკიაჟს, აძლევდა წყალს სპექტაკლების შუალედში. მაგრამ ის იყო ასევე ის, ვინც ხედავდა ირინას სახეს იმ წუთებში, როცა ტელეფონი რეკავდა კულისებში, და ის იყო ბუბა, ვინც რეკავდა კიევიდან, ხარკოვიდან, ტაშკენტიდან. თამარ ცინცაძე მახსოვს, როგორ იდგა ირინა კუთხეში, ხელში ამოღებული ქვედა ტუჩი და როგორ უსმენდა ბუბას ხმას, რომელიც ეუბნებოდა 2 დღე. მხოლოდ 2 დღე და მე უკვე გზაზე ვიქნები. ის არასოდეს სტიროდა, ამბობს თამარ ცინცაძე დღეს 90 წლის ასაკში, როცა მისი ხელები კვლავ იხსენებენ ირინას კოსტიუმების ქსოვილს. მაგრამ მე ვხედავდი, როგორ ეჭირა ტელეფონი ისე ძლიერად, რომ მისი თითები ფერმკრთალდებოდა. ის იყო ქალი, რომელმაც თავისი მთელი სიცოცხლე მიუძღვნა იმ მოლოდინს, რომ ის, ვინც ყველას ეკუთვნოდა, დაბრუნდებოდა მხოლოდ მისთან. იყო საღამოები, როცა ირინა მთავრდებოდა სპექტაკლს გიზელი ანგედის ტბა და კულისებში მასთან მოდიოდნენ ყვავილებით, თაყვანისმცემლებით, რეჟისორებით, რომლებიც სურდათ მისი მონაწილეობა ახალ პროდუქციებში. მაგრამ ირინა ყოველთვის ეუბნებოდა ერთსა და იმავეს, მადლობა, მაგრამ მე ჯერ უნდა დავრეკო სახლში. და ის სახლი არ იყო ფიქრის მთაზე არსებული სახლი. ეს იყო ბუბა, სადაც არ უნდა ყოფილიყო ის, მოსკოვის სასტუმროში, ბაქოს კონცერტულ დარბაზში, ალმა-ატას თოვლიან ქუჩებში. თამარ ცინცაძემ ერთხელ 1970-იან წლებში გაიგონა საუბარი, რომელიც ირინასა და ბუბას შორის მიმდინარეობდა. ბუბა იყო ლენინგრადში და რეკავდა გუშინდელი ღამის 1 საათზე, თბილისში უკვე 4 იყო დილით. ირინა არ იძინებდა.
ის იჯდა თეატრის ადმინისტრაციულ ოთახში, რადგან ჰქონდა რეპეტიცია ადრეულ დილას და არ სურდა სახლში დაბრუნება. ბუბა, შენ გჭირდება ძილი, უთხრა ირინამ ტელეფონში, ხმა მშვიდი, მაგრამ მყარი. არა, მე მჭირდება შენი ხმა, უპასუხა ბუბამ. და თამარ ცინცაძემ დაინახა, როგორ დახუჭა ირინამ თვალები და როგორ გაიღიმა, არა საჯაროდ, არა სცენისთვის, არამედ იმ ღიმილით, რომელიც იყო მხოლოდ მათთვის. ამ დილას, როცა ირინა გავიდა თეატრიდან და გაემართა ქუჩაში, თამარ ცინცაძემ მას მიჰყვა და დაინახა, როგორ მიუახლოვდა ირინა ძველი თბილისის ვიწრო ქუჩებიდან ერთ-ერთ პატარა ეკლესიას, წმინდა გიორგის ეკლესია, რომელიც დგას რუსთაველის პროსპექტის უკან, დამალული სახურავებსა და ყვავილების ვაზებს შორის. ირინა შევიდა იქ და ანტოსანთელი და დაჩოქა. რისთვის ლოცულობდა ის? იკითხავს თამარ ცინცაძე დღეს, ხმა შეპყრობილი ემოციით. ის ლოცულობდა არა თავისი კარიერისთვის, არამედ იმისთვის, რომ ბუბა დაბრუნებულიყო ჯანმრთელი. რომ მისი გული გამძლებოდა კიდევ ერთ კონცერტს. კიდევ ერთ გასტროლს. კიდევ ერთ დღეს. მაგრამ რატომ ამბობს თამარ ცინცაძე ამას მხოლოდ ახლა, 80-დან მეტი წლის ასაკში, როცა ირინა და ბუბა აღარ არიან ამ სამყაროში? რატომ ინახავდა მან ამ საიდუმლოს 10 წლეულების განმავლობაში, თუნდაც როცა ჟურნალისტები მას უახლოვდებოდნენ უსასრულო შეკითხვებით, როგორ იყო შესაძლებელი ასეთი სიყვარული ამ ეპოქაში? რატომ არ უამბო მან არავის, რომ ირინა ყოველდღე ლოცულობდა ეკლესიაში, რომ ის არ ენდობოდა მხოლოდ ბუბას, არამედ ღმერთსაც, რომ შეენარჩუნებინა ის, ვისაც მთელი ერი უყურებდა, მაგრამ რომელსაც მხოლოდ ერთი ქალი იცნობდა? რადგან ამბობს თამარ ცინცაძე ცრემლებით თვალებში ირინამ მთხოვა. ერთხელ ბოლო რეპეტიციის შემდეგ მან მომიხედა და მითხრა, თამარ, შენ ხედავ ბევრ რამეს. მაგრამ გთხოვ, არასოდეს არავის უამბო. არა იმიტომ, რომ ეს საიდუმლოა, არამედ იმიტომ, რომ ზოგიერთი სიყვარული იმდენად წმინდა, რომ მისი გაზიარება ნიშნავს მისი განადგურებას. როგორ იცოდა ირინამ, რომ მისი სიყვარული, თუ გახდებოდა საჯარო, თუ ყველა გაიგებდა, რამდენ რამეს აკეთებდა ის ბუბასთვის და კარგავდა თავის მაგიას. როგორ გრძნობდა ის, რომ ზოგიერთი სიყვარული უნდა იყოს მხოლოდ ორ ადამიანს შორის ისე ჩუმად, ისე ფარულად, რომ თუნდაც ყველაზე ახლობელი ადამიანები ვერ აღწევდნენ მის სიღრმეებს. იქნებ სწორედ ეს იყო ის მიზეზი, რის გამოც ბუბა და ირინა იყვნენ ის, რაც იყვნენ, შეუვალი წყვილი, რომელსაც თუნდაც საბჭოთა იმპერიის ყველა მძლავრება და ყველა ცდუნება ვერ დაშლიდა. 1976 წელს, როცა ბუბა კიკაბიძე დაბრუნდა თბილისში მიმინოს გადაღებების შემდეგ, სადაც მან ითამაშა როლი, რომელიც გახდებოდა მისი ცხოვრების ყველაზე ცნობილი და საყვარელი, ის არ იყო იმ კაცი, ვინც გასული იყო. მთელი საბჭოთა კავშირი მალე ეცნობოდა ვალიკო მიზანდარს, მეგობრულ, გულუბრყვილო, მომღიმარ ქართველ მფრინავს. მაგრამ ფიქრის მთაზე მათ სახლში ბუბა იყო სრულიად სხვა ადამიანი, დაღლილი, მოწყენილი, ფიზიკურად და სულიერად დაცლილი. ირინა ვერ ესმოდა, რატომ? როლი იყო წარმატებული. გადაღებები წარიმართა დიდებულად. გუშინდელ საღამოს, როცა ბუბა თბილისის აეროპორტში დაეშვა, ჟურნალისტები ელოდნენ მას, ოპერატორები ინტერვიუს ითხოვდნენ. ის ღიმილობდა, როგორც ყოველთვის. მაგრამ როცა ის სახლში შემოვიდა, როცა კარიმის უკან დაიხურა და გარეთ დარჩა ყველაფერი, ის ჩამოჯდა სავარძელში და დახუჭა თვალები ისე, თითქოს არ სურდა მათი კვლავ გახელა. რა მოხდა? ჰკითხა ირინამ, მუხლებზე ჩაჯდა მის წინ, თითები მის ხელებზე დაადო. ბუბამ გახსნა თვალები და უყურა, არა იმ მზერით, რომელსაც მილიონობით ადამიანი იცნობდა, არამედ მზერით, რომელიც იყო მხოლოდ მისთვის. მზერით, რომელშიც იყო შიში. მე მომცეს კონტრაქტი, თქვა მან ბოლოს. ირინამ არ გაიგო. ეს კარგია, ბუბა. ეს ნიშნავს მეტ პროექტებს, მეტ, არა, ჩართვა ბუბამ, ხმა დაბალი, თითქმის ჩურჩული. ეს არის კონტრაქტი, რომელიც მაკავშირებს მოსფილმთან 5 წლის განმავლობაში. ეს ნიშნავს, რომ მე უნდა ვიცხოვრო მოსკოვში. ეს ნიშნავს, რომ მე არ შემიძლია უარი ვთქვა. ირინამ გააგრძელა მუხლზე ჯდომა, მაგრამ რაღაც შეიცვალა მის სახეზე. რაღაც მყარი, მკვრივი, რაღაც, რასაც თამარ ცინცაძე აღწერდა როგორც ფოლადის ღიმილს. ის არ დატირდა. არ შეშფოთდა. არ დაიწყო კითხვები, რატომ მიიღე? ან როგორ შეძელი? არა. ის უბრალოდ უთხრა, მე წავალ შენთან. ბუბა შეშფოთდა. ირინა, შენ გაქვს თეატრი. სპექტაკლები, რეპეტიციები, მე წავალ შენთან, გაიმეორა ირინამ, ხმა უცვლელი. და ასე მოხდა. 1976-დან 1979-მდე ირინა ცხოვრობდა მოსკოვსა და თბილისს შორის.
ის აკარგავდა თავის სცენას, თავის მთავარ როლებს, თავის პოზიციას, რომელიც ჰქონდა თბილისის თეატრში, სადაც ის იყო პირველი პრიმა ბალერინა. ის ყოველთვის იყო ამბიციური, ყოველთვის იყო ის, ვინც ცხოვრობდა ბალეტით, მაგრამ ამ წლებში, რაც ბუბა მოსკოვში იყო, ის ყოველთვის იყო იქ, სადაც ბუბას სჭირდებოდა. როცა გაიმართა მიმინოს პრემიერა 1972 წელს, მთელმა საბჭოთა კავშირმა დაინახა ის, რასაც ბუბა და ირინა ცნობდნენ, ტრიუმფი. მაგრამ ის, რასაც არავინ ვერ ხედავდა, იყო ის, რომ ბუბას ამ წარმატებამ დააკისრა ტვირთი, რომელიც თითქმის დაამსხვრია. მას არ ჰქონდა უფლება უარი ეთქვა ახალ როლებზე, ახალ გადაღებებზე, ახალ გასტროლებზე. ის იყო საკუთრება, არა საკუთარი, არა ირინას, არამედ იმპერიის. მაგრამ კონტრაქტი, რომელიც ხელმოწერილი იყო 1976 წელს, იყო არა მხოლოდ ხელშეკრულება მოსფილმთან. მისი ძმის, კოტე კიკაბიძის მოგონებით, კონტრაქტში იყო პუნქტი, რომელიც არასოდეს გამოქვეყნებულა საჯაროდ, მხარე პირველი კი სრულობს ვალდებულებას არ შეწყვიტოს გადაღებები ჯანმრთელობის მიზეზით, თუ ექიმის დასკვნა არ ადასტურებს სიცოცხლის პირდაპირ საფრთხეს. ეს ნიშნავდა, ბუბა არ შეეძლო უარი ეთქვა გადაღებებზე, თუნდაც თუ მისი გული არ უძლებდა. თუნდაც თუ ის არ შეეძლო სიარული გადაღებების ადგილზე ტკივილის გამო. თუნდაც თუ ირინა ხედავდა, როგორ ფერმკრთალდებოდა ის ყოველდილას, როგორ იღებდა ტაბლეტებს საიდუმლოდ, სანამ გრიმიორები იწყებდნენ მასზე მუშაობას. ეს არ იყო უბრალო ხელშეკრულება, ამბობს ბუბას ძმა, კოტე კიკაბიძე, დღეს, როცა ის უკვე 80 წლისაა. ჩვენ გვეგონა, რომ ეს ჰგავდა მონობას. ჩემი ძმა არ ჰქონდა უფლება გადაწყვეტოს თავის საკუთარ ცხოვრებაზე. ის ჰქონდა მოსფილმს. ის ჰქონდა სახელმწიფოს. და როცა ირინა მოვიდა ჩემთან ერთხელ, გვიან ღამით და მითხრა, კოტე, მე მეშინია. მე მეშინია, რომ ერთ დღეს ბუბას ფილმზე მოუკვდება და ყველა იტყვის, ეს იყო მისი არჩევანი, მე მივხვდი, რომ ჩემი ძმა აღარ იყო თავისუფალი. რა შეეძლო ირინას? მან ვერაფერი შეცვალა ხელშეკრულების პირობები. მან ვერ დაიცვა ბუბა იმისგან, რასაც თავად ბუბამ ხელი მოაწერა. მაგრამ მან გააკეთა ერთადერთი, რაც შეეძლო, ის იყო იქ. ყოველ დილას, ყოველ საღამოს, ყოველ ღამის გუშინდელს. ის იყო ის, ვინც აკონტროლებდა მის კვებას, მის წილს, მის სწავლებს. ის იყო ის, ვინც ილაპარაკებდა რეჟისორებთან, თუ ბუბას სჭირდებოდა დაშვება. ის იყო ის, ვინც იბრძოდა არა სახელმწიფოს წინააღმდეგ, არამედ სახელმწიფოს შიგნით, უჩინარად, მუდმივად, დაუძინებლად. რატომ ამბობს ამას კოტე კიკაბიძე მხოლოდ ახლა? რატომ არ უთქვამს ამის შესახებ მაშინ, როცა ბუბა ცოცხალი იყო, როცა ის ჯერ კიდევ შეეძლო თავისი ისტორიის გაზიარება? რადგან თავისი თქმით ბუბა არ სურდა, რომ ადამიანებმა იცოდნენ, რამდენად უძლური იყო ის. მას სურდა, რომ ყველამ დაენახა მხოლოდ ის ბუბა, რომელიც ღიმილობდა. არა ის, რომელიც განიცდიდა. მაგრამ რა იყო ის ფასი, რომელიც ირინამ გადაიხადა ამ შენარჩუნებისთვის, იმისთვის, რომ მთელი ერი ენახა მხოლოდ ის ბუბა, რომელსაც ის უყვარდათ? 1990-იანი წლების დასაწყისში, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა და თბილისი აღმოჩნდა ახალ ეპოქაში, სადაც ძველი ვარსკვლავები კარგავდნენ თავიანთ პოზიციებს, სადაც ახალი თაობა არ აღიარებდა წინა თაობის კუმირებს, ბუბა კიკაბიძე რჩებოდა მშვიდი. მან დაკარგა გასტროლები, დაკარგა შემოსავლები, რომლებიც ჰქონდა საბჭოთა დროში. მაგრამ მან არ დაკარგა ერთადერთი, რაც მას ნამდვილად ჰქონდა, ირინა. ირინა ქებაძე, რომელმაც უკვე დატოვა სცენა 60 წლის ასაკში, არ იყო უკვე ბალერინა. მაგრამ ის იყო რაღაც უფრო მეტი, ის იყო ბუბას სამყარო. და ბუბა, რომელიც აღარ იყო საბჭოთა იმპერიის ვარსკვლავი, აღარ იყო კონტრაქტების ტყვე, აღარ იყო სახელმწიფოს საკუთრება, იყო ბოლოს თავისუფალი. მათ დაბრუნდნენ თბილისში სამუდამოდ. ფიქრის მთაზე მათ პატარა სახლში, რომელიც აღარ იყო მხოლოდ შესვენება გასტროლებს შორის, არამედ გახდა მათი ერთადერთი სამყარო. აქ, სადაც კედლებზე იყო ძველი აფიშები და ოქროს დისკები, სადაც ფანჯრები უყურებდნენ მტკვრის ხეობას, ისინი ცხოვრობდნენ. არა როგორც ვარსკვლავი და მისი ცოლი, არამედ როგორც ორი ადამიანი, რომლებმაც გაიარეს ბრძოლა, რომელიც არავინ ხედავდა. 1992 წელს, როცა საქართველოში დაიწყო სამოქალაქო ომი და თბილისი გახდა ქუჩის ბრძოლების, ბომბების და შიმშილის ქალაქი, ბუბა და ირინა არ წავიდნენ. ისინი რჩებოდნენ თავიანთ სახლში, სადაც ხანდახან არ იყო ელექტროენერგია, სადაც ხანდახან არ იყო წყალი, სადაც ხანდახან გაიგონებოდა გასროლები ახლო ქუჩებიდან. მაგრამ ისინი არ წავიდნენ. რატომ დარჩით? ჰკითხა ერთხელ მეზობელმა ირინას, როცა ის იყო წყლის კანონში და 6 სართულით ადიოდა ზევით. რადგან უპასუხა ირინამ, სუნთქვა მოკლებული, მაგრამ ღიმილის სახეზე, აქ არის ჩემი სახლი. აქ არის ბუბა.
რა საჭიროა მეტი? და ეს იყო სიმართლე. მათ აღარ სჭირდებოდათ გასტროლები, პრემიერები, აფიშები მოსკოვის უზარმაზარ მოედნებზე. მათ სჭირდებოდათ მხოლოდ ერთმანეთი. და სწორედ ამიტომ, როცა მსოფლიო აღარ უყურებდა მათ, როცა კამერები აღარ რეკავდა, როცა ჟურნალისტები აღარ ითხოვდნენ ინტერვიუებს, ისინი ცხოვრობდნენ უფრო ბედნიერად, ვიდრე ოდესმე. მაგრამ რას ფიქრობდა ირინა იმ ღამეებში, როცა თბილისის წაანთებულიყო გასროლებისგან? რას ფიქრობდა ის იმ დილაებში, როცა ბუბა უფრო და უფრო ნელა იღვიძებდა, უფრო და უფრო ხშირად იღებდა წამლებს? რას ფიქრობდა ის იმ ჟამს, როცა იცოდა, ეს არ იყო მარადიული, რომ დრო მოვიდოდა, როცა ის დარჩებოდა მარტო? თუ ის ფიქრობდა ამაზე, არავინ იცის. რადგან ირინა ქებაძე არასოდეს არ უჩივლია არავის. ის არასოდეს ტიროდა საჯაროდ. ის არასოდეს ამბობდა, ეს ძნელია. ის უბრალოდ ცხოვრობდა. ცხოვრობდა იმ სიყვარულით, რომელსაც მან ერთხელ ბუდაპეშტში ერთმანეთს შესცვალა. სიყვარულით, რომელიც არ სჭირდებოდა სიტყვები, არ სჭირდებოდა დადასტურება, არ სჭირდებოდა აფიშები. სიყვარულით, რომელიც იყო მარტივი და მტკიცე, როგორც ქართული ქვა, რომელზედაც აშენებულია თბილისის ძველი სახლები. და როცა დღეს ჟურნალისტები ეკითხებიან ადამიანებს, რომლებმაც იცოდნენ ბუბა და ირინა, როგორ იყო შესაძლებელი, პასუხი ყოველთვის ერთია და იგივე. ეს იყო არა სიყვარული, რაც იხილება. ეს იყო სიყვარული, რაც ირწმუნება. მაგრამ ერთი ადამიანი იყო, რომელმაც იცოდა იმაზე მეტი, ვიდრე კი თამარ ცინცაძემ ან კოტე კიკაბიძემ. ადამიანი, რომელიც არასოდეს არ გამოსულა ჩრდილებიდან, რომელსაც არასოდეს არ მიუღია ინტერვიუები, რომელმაც არასოდეს არ გაუმხილა საიდუმლოები. მისი სახელი იყო ვახტანგ ბერიძე, ბუბას პირადი ექიმი ბოლო 30 წლის განმავლობაში. და ის, რასაც მან ინახავდა მედიცინურ ანგარიშებში, იყო ისტორია, რომელიც არასოდეს უნდა გამხდარიყო საჯარო. როცა ირინა გარდაიცვალა 2020 წლის 21 ივნისს, ბუბა კიკაბიძე არ ტიროდა საჯაროდ. ის არ ამბობდა ინტერვიუებში რაიმეს საშინელს. ის უბრალოდ დუმდა, როგორც ყოველთვის, როცა ტკივილი იყო ისეთი ძლიერი, რომ სიტყვები უკვე აზრს კარგავდნენ. მაგრამ ექიმმა ვახტანგ ბერიძემ ნახა, რაც არავის უნახავს, ის ნახა, როგორ დაამსხვრია ბუბას ის ერთადერთი რამ, რაც აკავშირებდა მას ცხოვრებასთან. ის არ ჭამდა 2 კვირის განმავლობაში, ამბობს ვახტანგ ბერიძე დღეს, ხმა მყარი, მაგრამ თვალები წითელი. მე ვცდილობდი მისთვის სიცოცხლის დაბრუნებას, ვრჩევდი, ვთხოვდი, თითქმის ვევედრებოდი. მაგრამ ის მიყურებდა იმ მზერით, თითქოს მე ვიყავი უცხო. თითქოს მე ვთხოვდი მისგან რაღაცას, რაც მას უკვე არ ჰქონდა გასაცემი. ერთხელ იმავე წელს გვიან საღამოს, როცა ვახტანგ ბერიძე ეწვია ბუბას ფიქრის მთაზე, მან ნახა რაღაც, რაც მისი სიტყვებით დამტვრია როგორც ექიმი და როგორც ადამიანი. ბუბა იჯდა სავარძელში, რომელშიც მანამდე ყოველთვის ირინასთან ერთად ისხდა. მის წინ იყო ირინას ფოტო, ძველი, შავ-თეთრი, სადაც ის იყო ბალეტურ კოსტიუმში, ხელები აწეული თითქოს გედის ბუმბულივით ცაში გაფრენისთვის. ბუბა ესაუბრებოდა მას. არა ყვირილით. არა ტირილით. არა გულის ამღვრევი რევით. ის უბრალოდ ესაუბრებოდა, მშვიდად, თითქოს ის ჯერ კიდევ იქ იყო, სავარძელში, მის გვერდით. შენ იცი, უთხრა ბუბამ ფოტოს, ხმა დაქვეითებული, მაგრამ ნათელი, მე დღეს გავიხსენე ის საღამო, როცა ჩვენ ბუდაპეშტში ვიყავით. როცა შენ მითხარი, რომ მე არ უნდა მესაჭიროებინა არავის ნებართვა იმისთვის, რომ შენ გიყვარდე. და მე მაშინ ვიფიქრე, შენ იყავი ერთადერთი ადამიანი, რომელმაც მომცა თავისუფლება იმავე დროს, როცა მე ვხდებოდი ყველას ტყვე. ვახტანგ ბერიძე მიდგა კარზე და არ შეეძლო დაძრა. ის არ შეეძლო ჩაერია. ის უბრალოდ უსმენდა, როგორც ექიმმა, რომელმაც იცოდა, რომ ამას შემდეგ ბუბა აღარასოდეს იქნებოდა ის, ვინც იყო. დღეს გააგრძელა ბუბამ, მე დავდიოდი ბაღში. და ვიხსენე, როგორ გვინდოდა ჩვენ ყვითელი ვარდების დარგვა. შენ მიბრძანე, რომ ისინი არ უნდა ყოფილიყვნენ წითელი, რადგან წითელი იყო ძალიან ბევრს მოსული ადამიანების სიყვარული. შენ მინდოდა ყვითელი, რადგან ისინი იყო მზის ფერის, ციცხის ფერის, იმედის ფერის. ვახტანგ ბერიძემ დაინახა, როგორ გადაიხრა ბუბა წინ და როგორ შეეხო ფოტოს ჩარჩოს, ისე ნაზად, თითქოს ის არ იყო მინა, არამედ ირინას სახე. მე დღეს დავრგე ისინი, თქვა ბუბამ, ხმა კვლავ მშვიდი, მაგრამ თვალები დახუჭული. და ვიფიქრე, როცა ისინი გაიხსნებიან გაზაფხულზე, შენ დაინახავ მათ. იქ, სადაც ახლა ხარ. და მე ვიცი, რომ შენ გაიღიმები. ეს იყო ბოლო საუბარი, რომელიც ვახტანგ ბერიძემ მოისმინა. რადგან ამის შემდეგ ბუბა კიკაბიძე აღარ ლაპარაკობდა. არა იმიტომ, რომ მას აღარ ჰქონდა რასაც თქმა. არამედ იმიტომ, რომ ის ვისთანაც ის.
ლაპარაკობდა აღარ იყო იქ, სადაც ის გრძნობდა მის ყოფნას. და როცა დღეს ვახტანგ ბერიძეს ეკითხებიან, რატომ ამბობ ამას მხოლოდ ახლა? რატომ არ ამბობდი მაშინ? ის პასუხობს მარტივად და მკვეთრად, რადგან ბუბამ მთხოვა. მან მითხრა, ვახტანგ, შენ ექიმი ხარ. შენ უნდა შეინახო იმ სიტყვები, რომლებიც მე ვამბობ მაშინ, როცა ვფიქრობ, რომ მარტო ვარ. არა იმიტომ, რომ ისინი საიდუმლოა, არამედ იმიტომ, რომ ისინი არის ერთადერთი, რაც მე მაქვს მის გარდა. და მე დავპირდი. მაგრამ დღეს, როცა ბუბაც აღარაა, როცა ორივე მათგანი არიან იქ, სადაც ყვითელი ვარდები ყოველ გაზაფხულზე იხსნებიან ფიქრის მთაზე, ვახტანგ ბერიძეს სჯერა, რომ დრო მოვიდა, როცა ადამიანებმა უნდა იცოდნენ არა მხოლოდ ის, თუ როგორ ცხოვრობდნენ ბუბა და ირინა, არამედ ის, თუ როგორ უყვარდათ. ეს არ იყო უბრალოდ სიყვარული, ამბობს ვახტანგი დღეს, მზერა მიმართული ფიქრის მთისკენ, სადაც ორი ადამიანი დაკრძალულია გვერდიგვერდ. ეს იყო კონტრაქტი ღმერთთან, რომ ვისაც ერთხელ ვპოვებ, იმას არასოდეს დატოვო. თუნდაც თუ მთელი სამყარო გვეუბნებოდა, თქვენ ვერ შეძლებთ. და სწორედ ამიტომ, როცა დღეს თბილისელები ადიან ფიქრის მთაზე და ხედავენ ორ საფლავს, რომელზედაც არის ყვითელი ვარდები, ისინი არ ხედავენ მხოლოდ ორ ადამიანს, რომლებიც ერთმანეთს უყვარდათ. ისინი ხედავენ იმას, რასაც ჩვენ ყველამ უნდა დავიჯეროთ, რომ ზოგი სიყვარული იმდენად ძლიერია, რომ სიკვდილსაც კი ძალულს მხოლოდ მისი ფორმის შეცვლა, მაგრამ არა მისი არსის განადგურება. 1995 წელს, როცა ბუბა კიკაბიძეს უკვე არ ჰქონდა ის გასტროლები, რომლებიც მას აქვს ყოველთვის ჰქონია, როცა საბჭოთა იმპერია დაიშალა და ახალი საქართველო ცდილობდა გადარჩენას ეკონომიკური კოლაფსის შუაში, ერთ დილას, ფიქრის მთაზე, მათ სახლში ირინამ აღმოაჩინა რაღაც, რასაც არასოდეს მოელოდა. ბუბა საბუმბულოში, მალულად მიწაში ჩაფრული ქაღალდის ყუთში, იდო ფული. არა უბრალო ფული, 10,000 დოლარი, მწვანე, ახალი ბანკნოტები, რომლებიც ჩანდა, ჯერ არ იყო არავის ხელით შეხებული. ირინა იდგა და უყურებდა ამ ფულს, გულმასტოქვა გამოტოვა, არა იმიტომ, რომ ეს იყო დიდი თანხა, არამედ იმიტომ, რომ ბუბამ არასოდეს არ უთხრა მას ამის შესახებ. მათ ოჯახში, სადაც ყველაფერი იყო საერთო, სადაც თითოეული გადაწყვეტილება იღებდნენ ერთად, ახლა, პირველად 30 წლის განმავლობაში, ირინა მიპოვა საიდუმლო. მან არ გახსნა ყუთი მთლიანად. მან არ ჩაიკითხა ფული. მან მხოლოდ ნახა, რომ ქაღალდების ქვეშ იდო წერილი, ხელნაწერი, ბუბას ცნობილი მრგვალი ასოებით. და იმ წერილში, რომელსაც ირინამ არ წაიკითხა იმ დილით, მაგრამ რომელსაც მოგვიანებით, წლების შემდეგ, წაიკითხავდა მარინა, ბუბას უფროსმა ასულმა, იყო ის, რასაც ბუბა აპირებდა გადაეცა ირინას, თუ რაიმე მოხდებოდა. ეს ფული არ არის ჩემი, იწყებოდა წერილი. ეს მოვიდა იმ პროდიუსერისგან, რომელსაც მე არასოდეს არ მithქვამს შენთვის, რადგან ვიცოდი, შენ არ გეთანხმებოდა იმაზე, რასაც ის მთხოვდა ჩემგან. ის მინდოდა, რომ მე ვეღიარებინე, რომ ჩვენი ქორწინება იყო ხელოვნური, რომ შენ იყავი მხოლოდ საჯაროებისთვის. ის მინდოდა, რომ მე გამომეცხადებინა, რომ რეალურად მე მყავდა სხვა ქალი, ახალგაზრდა, პარიზის მოდელი, რომელიც იყო ჩემი ნამდვილი სიყვარული. და რომ შენ, ირინა, იყავი მხოლოდ საბჭოთა მითი, საჯარო სახე, რომელსაც მე ვიყენებდი იმისთვის, რომ დამეცვა სკანდალებისგან. ირინამ ამოიღებდა ხელები ყუთიდან სუნთქვა შეჩერებული და იმავე წამს შემოვიდოდა ბუბა, დილის ყავის სუნით, 7, როგორც ყოველთვის. მან დაინახა ირინა, დგომი საბუმბულოსთან, ხელები კვლავ შრიალებდნენ. რა არის? ჰკითხა ბუბამ, ხმა მეტი შეშფოთებული, ვიდრე ჩვეულებრივ. ირინა მიუბრუნდა მას, თვალებში ცრემლები არ იყო, არამედ რაღაც სხვა. რაღაც, რაც ბუბამ ვერასოდეს ნახა, შიში. რატომ? ჰკითხა მან. არა გრძნობებით, არამედ უბრალოდ მშვიდად. რატომ არ მითხარი? ბუბა გაჩერდა. მან გაიგო, რა იყო ნაპოვნი. რადგან თქვა მან ბოლოს ხმა დაბალი, მე არ მინდოდა, რომ შენ ეფიქრა, რომ მე ოდესმე გავითვალისწინე ამის მიღება. მე ვუთხარი მას არა. მე დავაბრუნე ეს ფული. მაგრამ ის გამომიგზავნა თავიდან, ამჯერად უფრო ბევრით და დამიდო წერილი, თუ არ მიიღებ, მე გამოვაქვეყნებ სტატიას, რომ შენ უარს ამბობ ჭეშმარიტების თქმაზე, რადგან შენ ეშინია საბჭოთა პროპაგანდის. ირინა იდგა და უსმენდა. ის არ ამბობდა არაფერს. ის მხოლოდ უყურებდა მას იმ მზერით, რომელიც ჰქონდა ბუდაპეშტში, როცა ის პირველად შეხვდნენ, როცა მთელი სამყარო ინგრეოდა და ერთადერთი, რაც რჩებოდა, იყო ორი ადამიანი, რომლებიც არ ენდობოდნენ არავის, გარდა ერთმანეთისა. და შენ რა გააკეთე? ჰკითხა ირინამ. მე ავიღე ფული, პასუხობდა ბუბა, ხმა მყარი. მაგრამ არა იმიტომ, რომ დავეთანხმე მის მოთხოვნას. არამედ იმიტომ, რომ მე ვიცოდი, თუ მე დავაბრუნებდი, ის გააკეთებდა იმას, რასაც ემუქრებოდა.
და მაშინ ყველას ეგონებოდა, რომ ჩვენ, ირინა, ჩვენ ვიყავით სიცრუე. და იმ წამში, როცა ირინა გადაეხედა ყუთს, სადაც ფული იდო, მან მხოლოდ ერთი სიტყვა თქვა, რომელიც ბუბას ყოველთვის მახსოვდა. დავთვათ. ისინი დაწვეს. არა ფული, არამედ წერილი, ის წერილი, რომელშიც პროდიუსერი ითხოვდა ბუბას, რომ მოეტყუებინა მთელი. ისინი დაწვეს იქვე ეზოში ფიქრის მთაზე, სადაც ყვითელი ვარდები იზრდებოდნენ. და როცა ფერფლი ვარდნიდა ღამის ჰაერში, ირინამ მხოლოდ უთხრა, ეს ფული დავიტოვოთ. არა ჩვენთვის, არამედ მარინას. ბუბამ დაუკივლა თავი. რადგან ის იცოდა, ეს არ იყო უბრალო გადაწყვეტილება ფულის შესახებ. ეს იყო გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ზოგიერთი საიდუმლო უნდა დარჩეს საიდუმლო, რომ ზოგიერთი ბრძოლა უნდა იყოს უხილავი, რომ ზოგიერთი ვალდებულება უნდა გადაეცეს არა როგორც სირცხვილი, არამედ როგორც მემკვიდრეობა. მაგრამ რატომ არასოდეს არ ამბობდა ბუბა ამის შესახებ საჯაროდ? რადგან ის იცოდა, ზოგი ბრძოლა უნდა დარჩეს მხოლოდ ორ ადამიანს შორის. და იმ ღამეს, როცა ფერფლი ვარდნიდა ეზოში და როცა ირინა უბრუნდებოდა სახლში, მხრებზე ბუბას გადაკრული ხელებით, მათ არ დაკარგეს არაფერი. მათ მოიგეს ყველაფერი. 1984 წლის დეკემბერში, როცა ბუბა კიკაბიძე დადიოდა ძველ თბილისის ქუჩებში, არა გასტროლებისთვის, არა ინტერვიუებისთვის, არამედ იმისთვის, რომ შეხვდეს ადამიანს, რომელიც თავს ასე აღწერდა, მე ვარ ის, ვინც იცის შენი მომავლის თარიღი. ის ადამიანი, რომელსაც ბუბა შეხვდა იმ საღამოს, იყო ქალი, მოხუცი 80-დან მეტი წლის ასაკის, რომელიც ცხოვრობდა ძველ თბილისში, ჰავლაბარის ვიწრო ქუჩებში სახლში, რომელსაც არ ჰქონდა ელექტროენერგია და სადაც სანთლები ინთებოდა თითქოს საუკუნის დასაწყისში. მისი სახელი იყო ელენე, უბრალოდ ელენე, არა გვარით, არა საკუთარი ისტორიით. ადამიანები, რომლებიც ხვდებოდნენ მას, ამბობდნენ, რომ მას შეეძლო დანახვა, არა როგორც მედიუმს, არამედ როგორც ადამიანს, რომელიც იცნობდა ნიშნებს, რომლებსაც ღმერთი აგზავნის იმ ადამიანებისთვის, ვინც აპირებს დასრულებას. ბუბა მივიდა მასთან იმ ღამეს, რადგან ერთმა მისმა ახლო მეგობარმა, არაოფიციალურად, არამედ ჩურჩულით, უთხრა, თუ გინდა იცოდე რა გელის იქნებ უნდა შეხვდე ელენეს. მაგრამ ფრთხილად იყავი. რადგან ის გეუბნება არა იმას, რისი მოსმენაც გინდა, არამედ იმას, რისი ცოდნაც უნდა. ბუბამ ვერ დაუჯერა. მან ვერ მიიღო სერიოზულად. მაგრამ იმ ღამეს, როცა ის დადიოდა ავლაბარის ქუჩებში, მარტო ჩრდილებში რომ არავინ ენახა, გულში ერთადერთი აზრი ბრუნავდა, და რა, თუ ის მართალია. მან დაინახა ის სახლი, რომელზედაც წერდა სიტყვა ელენე, ჩაქრობილი ასოებით, თითქოს ვინმემ საშუალო საუკუნეებიდან დატოვა. შიგ შევიდა. დაინახა სანთლები, რომლებიც ანთებდნენ კედლების ჩრდილებს, და დაინახა ის მოხუცი ქალი, რომელიც იჯდა ძველ სავარძელში, ხელები აკეცილი ქალთაზე, თითქოს ელოდა მას. შენ არა გინდოდა მოსვლა, თქვა ელენემ, ხმა წყნარი, მაგრამ მკვეთრი. მაგრამ შენ მოხვედი, რადგან შენ გინდა უარი გაეწყო იმ შიშს, რომელიც შენი გულის სიღრმეში ცხოვრობს წლების განმავლობაში. შიშს იმისა, რომ ის, ვინც შენ გიყვარს ყველაზე მეტად ამ სამყაროში, დაგტოვებს უფრო ადრე, ვიდრე შენ ელოდი. ბუბა გაშეშდა. როგორ იცოდა ეს ქალი? როგორ შეეძლო ამ ადამიანს, რომელმაც არასოდეს არ ნახა ის, არასოდეს არ ესმინა მისი ინტერვიუები, არასოდეს არ წაუკითხა მისი ბიოგრაფიები, სწორედ ის თქმა, რასაც ბუბა არავის უთქვამს, თუნდაც ირინასთვის. ის არ დაგტოვებს, გააგრძელა ელენემ, თვალები დახუჭული. ის იქნება შენთან ბოლომდე. მაგრამ შენ იქნები ის, ვინც დარჩება მარტო. და ეს არის შენი ბედი, არა დასჯა, არამედ საჩუქარი. რადგან მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც გრძნობენ სრულ სიყვარულს, რჩებიან მარტო არა იმიტომ, რომ დაკარგეს ვინმე, არამედ იმიტომ, რომ მათი სიყვარული იყო იმდენად ძლიერი, რომ ის კვლავ ცხოვრობს მათში, თუნდაც როცა ის ადამიანი აღარ არის აქ. ბუბამ ამოიღო ხელები, ისინი კანკალებდნენ. მან არ იცოდა, თქვა თუ არა რამე. მან მხოლოდ იდგა და უყურებდა მოხუც ქალს, რომელიც ღიმილობდა, არა როგორც მისტიკოსი, არამედ როგორც დედა, რომელმაც იცის, რომ მისმა შვილმა უკვე გააგო ის, რასაც ის თავად ვერ ფორმულირებდა. როდის? ჰკითხა ბუბამ ბოლოს, ხმა თითქმის ჩურჩული. ელენე გახსნა თვალები და უყურა მას, არა შიშით, არამედ სიმშვიდით. როდესაც ის დაბრუნდება იქიდან, სადაც ბალეტი სრულდება ბოლოჯერ, ჩურჩულით უთხრა ელენემ რაღაც გაურკვეველი, თითქოს ის ხედავდა დროს, როდესაც ირინა აღარ იქნებოდა სცენაზე. მაგრამ ბუბამ ვერ გაიგო, ეს იყო წინასწარმეტყველება თუ უბრალოდ ბებერი ქალის შიში. და შენ იქ არ იქნები, რადგან შენ იქნები სადღაც სხვაგან, სადაც ყველა ელის შენს სიმღერას. მაგრამ როცა შენ დაბრუნდები, ის უკვე არ იქნება ის, ვინც იყო. ბუბა გავიდა ამ სახლიდან, არ არც მენით რომ ელენე იყო მართალი, არამედ შიშით რომ ის შეიძლება იყოს.
და 1970-იანი წლების ბოლოს, როცა ირინა დადიოდა თავის იუბილე სპექტაკლზე თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში, ბუბა იყო მოსკოვში, სადაც მას ჰქონდა კონცერტი. ის ვერ დაესწრო. და როცა ის დაბრუნდა თბილისში მეორე დღეს დილით, მან დაინახა ირინა, არა რეპეტიციაზე, არამედ საწოლში, სადაც ის იცვას სახე ფერმკრთალის სხეული ძალიან სუსტი იმისთვის, რომ ადგეს. რა მოხდა? ჰკითხა ბუბამ, შეშფოთებული ხელები მის შუბლზე. ირინა გაიღიმა, არა ძლიერად, არამედ მშვიდად. არაფერი. მხოლოდ დავიღალე. მაგრამ ბუბამ იცოდა. ის იცოდა, რადგან ელენეს სიტყვები ჯერ კიდევ ისმოდა მის ყურებში, როგორც ზარი, რომელიც არასოდეს ჩუმდებოდა. ეს იყო ბოლო სალტო, არა? ჰკითხა ბუბამ. ირინამ დახუჭა თვალები და დაუკივლა თავი. და იმ დღიდან ირინა ქებაძე აღარასოდეს დაბრუნდა სცენაზე როგორც მოქმედი ბალერინა. ის დარჩა სახლში, არა როგორც ნანგრევი, არამედ როგორც საძირკველი, რომელზედაც ბუბა აგებდა თავის ყოველ მომავალ სიმღერას. 1996 წლის ნოემბერში ბუბას გრიმერკაში, სადაც ის ემზადებოდა თავისი ბოლო საკონცერტო ტურისთვის იმ წელს, მოულოდნელად შემოვიდა კაცი. არა ადმინისტრატორი, არა რეჟისორი, არა მეგობარი. კაცი, რომელსაც ბუბა არ იცნობდა. ის იყო მაღალი, 50-დან მეტი წლის ასაკის, თმა მოკლედ შეკრეჭილი, სახე ისეთი, თითქოს ის არასოდეს არ უღიმია. მან შემოვიდა და დახურა კარი უკან, არა ძლიერად, არამედ ისე, რომ ბუბამ მიხვდა, ეს შეხვედრა უნდა დარჩეს საიდუმლო. ბატონო კიკაბიძე, თქვა კაცმა, ხმა მშრალი, როგორც ადვოკატისა. მე მოვედი არა ჟურნალისტად, არამედ როგორც კურიერი. მაქვს თქვენთვის წინადადება. ბუბა არ განცვიფრებულა. ის იცოდა, ასეთი ვიზიტები ყოველთვის იყო საეჭვო. ის იყო იმ ეპოქაში, სადაც პროდიუსერები, პოლიტიკოსები, თუნდაც უცნობი ბიზნესმენები ეძებდნენ გზას, თუ როგორ გამოეყენებინათ ბუბას სახელი, მისი სახე, მისი რეპუტაცია. რა წინადადება? ჰკითხა ბუბამ, ხმა მშვიდი, მაგრამ თვალები გაფრთხილებული. კაცმა ამოიღო კონვერტი, სქელი, ყავისფერი, ისეთი, რომელშიც ბანკური დოკუმენტები ითავსებს. მან გაკეთა იგი მაგიდაზე და უთხრა, შინაგან არის $5,000. ეს არის მხოლოდ პირველი ნაწილი. თუ თქვენ დაეთანხმებით ჩვენს თხოვნას, თქვენ მიიღებთ კიდევ $25,000. სულ 30,000. ბუბამ დაინახა კონვერტი. მან არ გახსნა იგი. რისთვის? ჰკითხა ბუბამ. კაცი დაჯდა ისე, თითქოს ის მოლაპარაკებას იწყებდა, რომელიც უკვე დასრულებული იყო. ჩვენ ვართ საერთაშორისო ჟურნალის წარმომადგენლები. ჩვენ ვქმნით დოკუმენტურ ფილმს იმ უზარმაზარ მითების შესახებ, რომლებიც შეიქმნა საბჭოთა დროში. და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მითი არის თქვენი, ბუბა კიკაბიძე და ირინა ქებაძე. წყვილი, რომელიც გაძლო ყველაფერს. მაგრამ ჩვენ გვინდა ნამდვილი სიმართლე. და ჩვენ გვინდა, რომ თქვენ ჩვენთან ერთად გაიაროთ ინტერვიუ, სადაც თქვენ ამბობთ იმას, რასაც არავინ იცის. ბუბამ დახარა წარბები. რა არის ის, რასაც არავინ იცის? კაცმა გაიღიმა, არა როგორც მეგობარი, არამედ როგორც მონადირე, რომელმაც უკვე დაინახა ნადირი. რომ თქვენი ქორწინება იყო ხელოვნური. რომ თქვენ იყავით ის, ვინც მთელი სიცოცხლის განმავლობაში დარჩა ერთგული მხოლოდ საჯაროების წინაშე, მაგრამ კერძოდ, თქვენ იყავით როგორც ყველა სხვა თავისუფალი. რომ ირინა იყო იდეალური ცოლი მხოლოდ იმიტომ, რომ ის იყო ბალერინა, რომელმაც იცოდა როგორ ეთამაშა როლი. მაგრამ ჭეშმარიტი სიყვარული? ეს იყო სხვაგან. ბუბას თვალები გაფართოვდა. ის იცოდა, ეს არ იყო უბრალოდ სკანდალური სტატია. ეს იყო გათვლილი თავდასხმა. ეს იყო მცდელობა, რომ გადახედონ მთელი ლეგენდა, რომელიც ბუბამ და ირინამ შექმნეს არა რადგან ისინი სურდათ ცნობილება, არამედ რადგან ისინი ნამდვილად ცხოვრობდნენ იმ სიყვარულით, რომელსაც სხვები ვერ ხედავდნენ. და თუ მე არ დავეთანხმები? ჰკითხა ბუბამ, ხმა უფრო ცივი ვიდრე ოდესმე. კაცმა ამოიღო ქაღალდი, რომელიც როგორც ჩანდა იყო გაზეთის პროექტი, თითქოს ისინი უკვე იცოდნენ, რა დაწერდნენ. თუ თქვენ არ დაეთანხმებით, თქვა კაცმა, ჩვენ გამოვაქვეყნებთ სტატიას, სადაც იქნება ინტერვიუები იმ ადამიანებთან, რომლებმაც უკვე დაგვიდასტურეს ზოგიერთი ფაქტი თქვენი პირადი ცხოვრების შესახებ. და მაშინ ბატონო კიკაბიძე, თქვენი ლეგენდა იქნება განადგურებული არა თქვენი თქმით, არამედ სხვების მიერ. ბუბა დასხდა. მან დაინახა ქაღალდი, სადაც იყო დაწერილი ბუბა კიკაბიძის საიდუმლო სიყვარული, ქალი, რომელსაც ის მალავდა 30 წლის განმავლობაში. მან იცოდა, ეს იყო სრული სიცრუე. მას არასოდეს ჰქონია სხვა ქალი.
მას არასოდეს დაუმალავს ირინა არაფერი იმ ტიპის, რასაც ეს სტატია აპირებდა. მაგრამ იმ წამში ბუბამ გააცნობიერა, არა მნიშვნელობა რა იყო სიმართლე. მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რასაც ადამიანები დაიჯერებდნენ. და თუ ეს კაცი გამოაქვეყნებდა ამ სტატიას, თუნდაც თუ ის იყო სრული ტყუილი, 10,000 ადამიანი წაიკითხავდა მას და მათგან ათასები დაიჯერებდნენ, რადგან ადამიანები ყოველთვის უფრო სწრაფად სჯერათ სკანდალს, ვიდრე სიმართლეს. ბუბამ წამოდგა. მან აიღო კონვერტი და დაუბრუნა კაცს. გამოგვიდეთ, თქვა ბუბამ, ხმამყარი როგორც ქართული ბაზალტის ქვა. კაცი გაკვირდა. მაგრამ თუ თქვენ არ გამოგვიდეთ, გაიმეორა ბუბამ, ხმა უფრო ბრძანებით. თქვენ შეგიძლიათ გამოაქვეყნოთ თქვენი სტატია. თქვენ შეგიძლიათ მოიგონოთ, რასაც გინდათ. მაგრამ მე არასოდეს არ ვიქნები ნაწილი იმ სიცრუისა, რომელსაც თქვენ ეძებთ. კაცმა დაინახა, რომ ბუბა არ იცვლებოდა. მან აიღო კონვერტი, წამოდგა და გავიდა, კარი დახურა უკან არა გაბრაზებით, არამედ იმ წყნარებით, რომელიც იყო უფრო საშიში. და როცა კარი დაიხურა, ბუბა დარჩა მარტო. მან დაინახა თავისი ანარეკლი სარკეში, სახე დაღლილი, მაგრამ თვალები ისევ ცოცხალი. მან იცოდა, ეს იყო დასაწყისი ბრძოლისა, რომელიც გრძელდებოდა წლების განმავლობაში. ბრძოლა იმისთვის, რომ შეენარჩუნებინა ის, რასაც ის და ირინა ჰქონდათ, არა როგორც მითი, არამედ როგორც სიმართლე. მაგრამ იმ საღამოს, როცა ის დაბრუნდა ფიქრის მთაზე, სახლში, სადაც ირინა ელოდა მას ახალი ჩაით და ცნობის მოყვარე თვალებით, მან არაფერი უთხრა. მან მხოლოდ ჩამოიჯდა გვერდით, ხელი ჩაიდო მის ხელზე და თქვა, ვინც არ გჯერა, მათი პრობლემაა. ჩვენია. ირინა გაიღიმა და დახარა თავი მის მხარზე. და იმ წამში ბუბამ გაიგო სიყვარული, რომელიც სიმართლეა, არასოდეს შეიძლება განადგურდეს სიცრუით, რამდენიც არ უნდა გავრცელდეს. რადგან ის რაც არსებობს ორ ადამიანს შორის არასოდეს არ საჭიროებს მესამე მოწმეს. როცა 1989 წელს ბუბა კიკაბიძემ მიიღო ტელეფონი სარი თბილისში, სახლში ფიქრის მთაზე, ხმა რომელიც ისმოდა მეორე ბოლოში, არ იყო ნაცნობი, მაგრამ იყო ძალიან ოფიციალური, თითქოს ადამიანი კითხულობდა ტექსტს, რომელიც წინასწარ დაწერილი იყო. ბატონო კიკაბიძე, ჩვენ ვართ პარიზული გამომცემლობის წარმომადგენლები. გსურს შეგთავაზოთ წიგნის პროექტი თქვენი ცხოვრების შესახებ. ჩვენ უკვე ვესაუბრეთ ადამიანებს, რომლებმაც იცნობდნენ თქვენ და ქალბატონ ქებაძეს. და ჩვენ გვაქვს მასალა, რომელიც ჩვენი აზრით შეცვლის იმას, რასაც საზოგადოება თქვენზე ფიქრობს. ბუბამ არ უპასუხა დაუყოვნებლივ. მან მხოლოდ ისმინა, როგორც მან ყოველთვის ისმინა, როცა ვინმე აპირებდა მის ლეგენდის გადაქცევას საქონლად. თქვენ გვინდათ ინტერვიუ, გააგრძელა ხმამ, მხოლოდ 1 საათი. და ჩვენ გადაგიხდით $1,000. ბუბამ ჩაქრო ტელეფონი, არა გაბრაზებით, არამედ იმ წყნარებით, რომელიც იყო მისი ხელმოწერა იმ ადამიანებთან, რომლებიც არ ესმოდათ, რომ ზოგი რამ არასოდეს არ იყიდება. მაგრამ ამ ზარმა დატოვა კვალი ეჩვისა, რომელიც არ ქრებოდა. კვირის შემდეგ ირინა იჯდა თავიანთ ეზოში, სადაც ყვითელი ვარდები უკვე იხსნიდნენ პირველ ფურცლებს გაზაფხულის სტილის მზეში და კითხულობდა წერილს ქაღალდის ნაჭერს, რომელიც ჩამოაგდეს რაღაც ადამიანმა საფოსტო ყუთში, ყოველგვარი კონვერტის გარეშე. წერილი იყო ხელნაწერი, მაგრამ არა ნაცნობი ხელით. სიტყვები იყო მარტივი, მაგრამ შინაარსი იყო სასტიკი. ქალბატონო ქებაძე, თქვენი ქმარი მალავს რაღაცას. ჩვენ იცით რა არის ეს. და ჩვენ ვაპირებთ ამის გაზიარებას. თუ თქვენ გინდათ დაიცვათ თქვენი ოჯახის ღირსება, დაგვიკავშირდით. ქვემოთ იყო ტელეფონის ნომერი, უცხოური, შესაძლოა პარიზული. ირინა მარდარეკა. ის დაწვა წერილი იმავე ადგილას, სადაც ისინი დაწვეს იმ წერილს, რომელიც ბუბას აიძულებდა სიცრუეს. მან იცოდა, ეს იყო თამაში, რომელსაც თამაშობდნენ ადამიანები, რომლებსაც არა ესმოდათ, რომ სიყვარული, რომელიც გაძლებს 30 წელს გასტროლებში, შეშფოთებებში, დაავადებებში და პოლიტიკურ ქარიშხალში, არ იძლევა იმ ეჭვებზე, რომლებსაც უცხოები ეძებენ ქაღალდებში. იმ საღამოს, როცა ბუბა დაბრუნდა სახლში გამოფენიდან, სადაც მას ხვდებოდნენ ძველი მეგობრები და ახალი თაყვანისმცემლები, რომლებიც კვლავ აღიარებდნენ მას როგორც ხატს, ირინა არაფერი უთხრა იმ წერილის შესახებ. მან მხოლოდ თქვა ბუბა, შენ იცი, რომ არა აქვს მნიშვნელობა იმას, რასაც სხვები ფიქრობენ. ბუბამ შეაჩერა ნაბიჯები და უყურა მას, იმ მზერით, რომელიც იყო არა კითხვა, არამედ დადასტურება. მე ვიცი, თქვა მან. მაგრამ ზოგჯერ მე მეშინია, რომ ისინი იპოვიან რაღაცას, რომელიც არ არსებობს და ადამიანები დაიჯერებენ მას. ირინა მივიდა მასთან, ხელები ჩაიდო მის სახეზე, ისე როგორც მან გააკეთა ბუდაპეშტში, როცა ის პირველად შეეხო მას ქუჩაში, შიში გახვეული.
მაშინ ჩვენ შევქმნით ისტორიას, რომელიც იმდენად მკაფიოა, იმდენად ნათელია, რომ სიცრუეს არ ექნება სად დაფარვა, თქვა ირინამ, ხმამყარი როგორც ბალეტის სალტო, რომელიც ასრულებს ის, რაც შეუძლებლად ჩანს. და სწორედ იმ საღამოს ისინი დაჯდნენ მაგიდასთან, არა როგორც ვარსკვლავი და მისი ცოლი, არამედ როგორც ორი ადამიანი, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ დაწერონ თავიანთი ისტორია, არა ჟურნალისტებისთვის, არა გამომცემლებისთვის, არამედ თავიანთი შვილებისთვის, შვილიშვილებისთვის, იმ თაობისთვის, რომელიც მოვიდოდა და რომელსაც სურდა იცოდეს, არის თუ არა შესაძლებელი სიყვარული, რომელიც არ იშლება. მათ დაიწყეს წერა, არა წიგნისთვის, არამედ არქივისთვის, რომელიც დარჩებოდა მათი ოჯახისთვის. და ამ დღიურებში, რომლებიც დღეს ინახება მარინას, ბუბას ასულის სახლში, იწერა ყველაფერი, პირველი შეხვედრა, პირველი ეჭვი, პირველი კონფლიქტი, პირველი შერიგება. იწერა ყველაფერი, რასაც არავინ არ ხედავდა, მაგრამ რაც იყო უფრო რეალური, ვიდრე ნებისმიერი გამოგონილი სკანდალი. და როცა დღეს მარინა კიკაბიძე, ბუბას და ირინას ასული, კითხულობს ამ დღიურებს, ის ამბობს ერთ რამეს, რაც ყველა ადამიანმა უნდა მოისმინოს, ჩემი მშობლები არ იყვნენ სრულყოფილნი. მათ ჰქონდათ კამათები, ჰქონდათ დაძაბულობები, ჰქონდათ ის წუთები, როცა ერთმანეთს ვერ ესმოდნენ. მაგრამ ისინი არასოდეს არ დატოვეს ერთმანეთი. რადგან მათ იცოდნენ, როცა მთელი სამყარო გარშემორტყმულია ცდუნებებით, ერთადერთი რამ რაც რჩება, არის არჩევანი იმისა, ვისთან ერთად გინდა დარჩე, როცა ყველა სხვა გაქრება. იმ სიტყვებიდან, რომლებიც დღეს ცნობილია მხოლოდ იმ ოჯახში, ბუბამ დაწერა ერთხელ, მე ვიცოდი, რომ ადამიანები დამერწმუნებოდნენ, არა იმიტომ, რომ მე დავერწმუნებოდი მათ, არამედ იმიტომ, რომ ისინი დაინახავდნენ ირინას სახეში იმას, რის ინახვაც მათ სურდათ. ქალს, რომელსაც მე არასოდეს არ გამოვცვალე, რადგან ის იყო ერთადერთი, რომელსაც შეეძლო დანახვა ის, ვინც მე ნამდვილად ვიყავი. მაგრამ რა პასუხი გასცა ბუბამ იმ პროვოკაციებს, რომლებიც აგრძელებდნენ მოსვლას წლების განმავლობაში? რა თქვა მან იმ ადამიანებზე, რომლებიც ცდილობდნენ მისი ლეგენდის გადაქცევას კომერციად? იმ დღიურში, რომელიც დღეს კვლავ დაფარულია ოჯახის საიდუმლოდ, მან დაწერა, მე არ ვიბრძვი მათთან, ვინც არ მჯერა. მე ვიბრძვი იმისთვის, რომ ის, რაც მე მაქვს ირინასთან, დარჩეს იმდენად ნათელი, რომ თუნდაც ყველაზე ბნელმა სიტყვამ ვერ დააბინძუროს იგი. 2006 წლის ზაფხულში, როცა ბუბა კიკაბიძე უკვე არ დადიოდა დიდ სცენებზე, როცა მისი სიმღერები უკვე არ ჟღერდა ტელევიზიის ყოველდღიურ ეთერში, როცა ახალი თაობა უკვე არ იცნობდა მიმინოს, მან მიიღო მოსაწვევი იმ ადამიანისგან, რომელსაც ის თითქმის დაივიწყა. ადამიანი, რომელსაც ბუბა იცნობდა 1970-იანი წლებიდან, როცა ის იყო პროდიუსერი, რომელმაც ცდილობდა ბუბას კარიერის გამოყენებას პოლიტიკური ინფლუენციისთვის. მისი სახელი იყო გია მამულაშვილი, ადამიანი, რომელმაც ერთხელ თქვა ბუბას, შენ უნდა აირჩიო, შენი ოჯახი თუ შენი კარიერა. შენ ვერ შეინარჩუნებ ორივეს. ბუბამ მაშინ არჩია ოჯახი. და გია მამულაშვილი გაბრაზდა, არა იმიტომ, რომ ბუბამ უარი თქვა კომერციულ პროექტზე, არამედ იმიტომ, რომ ბუბამ არ დაუშვა, რომ მისი ცხოვრება გახდა საჯარო საქონელი. გია გაწყვეტილიყო იმ დღიდან, ისინი აღარ ესაუბრნენ ერთმანეთს 30 წლის განმავლობაში. მაგრამ ახლა 2006 წლის აგვისტოში ბუბას მივიდა წერილი თბილისის ძველი საფოსტო მომსახურების მეშვეობით, სადაც იწერა, ბუბა, მე ვიცი, რომ ჩვენ არ ვიყავით მეგობრები. მაგრამ მე მსურს შეხვედრა შენთან. მე მაქვს რაღაც, რაც შენ უნდა იცოდე. არა როგორც საზოგადოებამ უნდა იცოდეს, არამედ როგორც ადამიანმა, რომელმაც ერთხელ გამიგო, რა არის დაკარგვა იმისა, რაც შენ ყველაზე მეტად გიყვარს. ბუბა არ უნდოდა წასვლა. მან იცოდა, რომ გია მამულაშვილი არ იყო ადამიანი, რომელსაც შეეძლო უბრალოდ ჩაის შეთავაზება. ის იყო მანიპულატორი, ადამიანი, რომელმაც იცოდა, როგორ გამოეყენებინა ადამიანების სისუსტეები. მაგრამ რაღაც იმ წერილში, ის ფრაზა დაკარგვა იმისა, რაც შენ ყველაზე მეტად გიყვარს, არ აძლევდა მას მშვიდობას. და ბუბამ გადაწყვიტა წასვლა, არა მარტო, არამედ ირინასთან ერთად. როცა ისინი მივიდნენ გია მამულაშვილის სახლში, ძველ თბილისის ცენტრში, სახლში, რომელიც ოდესღაც იყო დიდებული, მაგრამ ახლა იყო დაძველებული, კედლები სავსე ბზარებით და ფერფლის ლაქებით, მათ შეხვდა ადამიანი, რომელიც თითქმის არ ჰგავდა იმ გიას, რომელიც ბუბას მახსოვდა. ის იყო გამხდარი, თმათეთრი, სახე ჩაქრობილი, თვალები კი, ის თვალები, რომლებიც ოდესღაც ანთებდნენ ამბიციას, ახლა იყო ცარიელი. მადლობა, რომ მოხვედი, თქვა გიამ, ხმა დაბალი, თითქმის ჩურჩული. ის მიიღებდა მათ პატარა ოთახში, სადაც იდო ძველი ფოტოები იმ დროიდან, როცა გია იყო წარმატებული პროდიუსერი, როცა მის გვერდით იდგნენ ცნობილი სახეები, მსახიობები, მომღერლები, რეჟისორები. მაგრამ ყველაზე თვალში საცემი იყო ერთი ფოტო, რომელზედაც გია იდგა ქალთან, ლამაზი ქალი, რომელიც ჰგავდა ბალერინას. ეს იყო ელენე, თქვა გიამ, მზერა მიმართული ფოტოზე.
ჩემი ცოლი. ის გარდაიცვალა 5 წლის წინ. და მხოლოდ ახლა ბოლო დღეებში მე გავიგე რაღაც, რაც მას არასოდეს არ უთქვამს მაშინ, როცა ის ცოცხალი იყო. ბუბა და ირინა დუმდნენ. გია გააგრძელა, ელენე იყო ბალერინა, არა ისეთი ცნობილი როგორც შენ, ირინა, მაგრამ იყო ძალიან ნიჭიერი. ის ცხოვრობდა სცენისთვის. მაგრამ როცა ჩვენ დავქორწინდით, მე ვთხოვე მას, რომ მიეტოვებინა ბალეტი. მე ვუთხარი, ჩემი ცოლი არ უნდა იყოს სცენაზე, სადაც ყველა უყურებს მას. მე ვიყავი ეგოისტი. და ის დათანხმდა. ის დატოვა ყველაფერი ჩემთვის. გია ჩაჩუმდა, ხმა გაუხეშდა, არა გაბრაზებით, არამედ სინანულით. მაგრამ 5 წლის წინ, როცა ის უკვე უწოდებდა თავის სიცოცხლეს ბოლოს, მან მითხრა, გია, მე არასოდეს არ ვინანე იმაზე, რომ დავტოვე ბალეტი. მაგრამ მე ვინანებ იმაზე, რომ შენ არასოდეს არ გიცოდია ის, თუ რამდენად მძიმე იყო ეს გადაწყვეტილება. და რომ შენ არასოდეს არ მკითხე, რა დამეკარგა, როცა მე აირჩია შენ. ბუბამ შეხედა ირინას, ის იჯდა მის გვერდით, ხელები აკეცილი მუხლებზე, სახელმშვიდი, მაგრამ თვალებში რაღაც, რაც ბუბამ დაინახა მხოლოდ იმ წამებში, როცა ირინა იხსენებდა თავის ბალეტურ კარიერას, რომელიც დამთავრდა იმისთვის, რომ ის ყოფილიყო ბუბას გვერდით. გია გააგრძელა, ბუბა, მე არ ვთხოვ შენს პატიებას. მე ვიცი, რომ მე ვცადე შენი გამოყენება. მე ვცადე შენი ცხოვრების კომერციად გადაქცევა. მაგრამ მე მინდოდა, რომ შენ იცოდე, შენ გააკეთე ის, რაც მე ვერ გავაკეთე. შენ ჰკითხე ირინას, რას აკეთებ შენთვის. შენ არ აიძულე ის, რომ დაეტოვებინა ყველაფერი. შენ შეკრა მასთან ერთად. და ეს არის ის, რაც აქცევს შენს ისტორიას რეალურად. ირინამ პირველად ისაუბრა, ხმა მყუდრო, მაგრამ მყარი, გია, მე დავტოვე ბალეტი არა იმიტომ, რომ ბუბამ მთხოვა. მე დავტოვე, რადგან მე ვიცოდი, ის, რაც მე მაქვს მასთან, ღირს უფრო მეტი, ვიდრე ნებისმიერი სცენა. გია დაუკივლა თავი, არა როგორც დამარცხებულმა, არამედ როგორც ადამიანმა, რომელმაც ბოლოს მიხვდა, რა დაკარგა. როცა ბუბა და ირინა გავიდნენ იმ სახლიდან, ბუბამ მოიხვევა ხელი ირინას წელზე და თქვა, შენ იცი, რომ მე ყოველთვის მეშინოდა, რომ შენ ვინანებდი ბალეტის დატოვებას? ირინა გაჩერდა და მიუბრუნდა მას, თვალებში ცრემლები არ იყო, არამედ ღიმილი, მე არასოდეს არ ვინანე. რადგან ბალეტი იყო ჩემი სიყვარული. მაგრამ შენ იყავ ჩემი სიცოცხლე. 2020 წლის დასაწყისში, როცა მთელი მსოფლიო გაჩერდა პანდემიის გამო, როცა თბილისი გახდა ცარიელი ქალაქი, სადაც ქუჩებში არავინ დადიოდა, ბუბა კიკაბიძე იჯდა ფიქრის მთაზე, სახლში, რომელიც უკვე არ ისმოდა ხმების სტუმრებისა. აღარ იყო სავსე სიცოცხლით, როგორც ოდესღაც. ირინა აღარ იყო. ის გარდაიცვალა 2021 წლის თებერვალში, მშვიდად ძილში, ისე როგორც ის ყოველთვის ცხოვრობდა, დიღნიტით, სიჩუმით, იმ სიმშვიდით, რომელსაც ბუბამ ყოველთვის აღიარებდა როგორც მისი ძალის წყარო. მაგრამ ახლა, როცა ბუბა დარჩა მარტო, როცა ის დადიოდა იმ სახლში, სადაც ყველა ნივთი იხსენებდა ირინას, მისი ბალეტური ტუფლები, რომლებიც კლავიდო კარადაში, მისი ძველი აფიშები, მისი ფოტოები სხვადასხვა სპექტაკლებიდან, ბუბა გრძნობდა რაღაცას, რასაც ის არასოდეს არ აღიარებდა საჯაროდ, მაგრამ რასაც მისი ექიმი ვახტანგ ბერიძე ხედავდა ყოველ ვიზიტზე. ის გრძნობდა, რომ მისი სიცოცხლის მიზანი, ის, რისთვისაც ის სუნთქავდა, უკვე აღარ იყო. და ერთ დღეს, როცა ვახტანგ ბერიძე მივიდა ჩვეულებრივ შემოწმებაზე, მან ნახა რაღაც, რაც მას არასოდეს ენახა, ბუბას მაგიდაზე იდო კონვერტი, მასზე დაწერილი ერთი სიტყვა, მარინას. რა არის ეს? ჰკითხა ვახტანგმა, გულმა სტოქვა გამოტოვა. ბუბა გაიღიმა, არა მძიმედ, არამედ იმ სიმშვიდით, რომელიც ჰქონდა ადამიანებს, რომლებმაც უკვე გადაწყვიტეს რაღაც მნიშვნელოვანი. ეს არის წერილი, თქვა ბუბამ, ხმა მშვიდი. წერილი, რომელშიც მე ავუხსნი მარინას, როგორ ვაპირებ ჩემს ბოლო დღეებს. არა როგორც ვარსკვლავი, არამედ როგორც ბუბა, უბრალოდ ბუბა, რომელმაც იცხოვრა 55 წელი ერთ ქალთან ერთად და რომელიც ახლა მზად არის მასთან შეხვედრისთვის. ვახტანგ ბერიძე დაჯდა და უყურა ბუბას, თვალებში შიში არ იყო, არამედ იყო რაღაც სხვა, გაგება იმისა, რომ ბუბა არ ლაპარაკობდა სიკვდილზე როგორც დაავადებულობაზე, არამედ როგორც შეხვედრაზე. ბუბა, თქვა ვახტანგმა, შენ ჯერ კიდევ საკმაოდ ძლიერი ხარ. შენ შეგიძლია, ბუბა, ააქნია ხელი, არა როგორც უარყოფა, არამედ როგორც თხოვნა, რომ არ გააგრძელოს. ვახტანგ, მე ვიცი, რომ შენ ექიმი ხარ. და მე ვიცი, რომ შენ ფიქრობ, რომ სიცოცხლე არის ბრძოლა. მაგრამ ზოგჯერ სიცოცხლე არის აგრეთვე გადაწყვეტილება იმისა, როდის დაასრულო ის თავი, რომელიც უკვე დაწერილია და როდის დაიწყო ის, რაც შემდეგ მოდის. ვახტანგმა არ იცოდა რა ეთქვა. ის მხოლოდ იცოდა ერთი, ბუბა იყო ადამიანი, რომელიც იცხოვრა არა თავისთვის, არამედ ირინასთვის.
და ახლა როცა ირინა აღარ იყო, ბუბა არ ხედავდა მიზანს გაგრძელებისთვის. მაგრამ ბუბას ბოლო დღეებში, იმ თვეებში, რომლებიც დარჩა მის ცხოვრებაში, მოხდა რაღაც, რასაც ვერავინ მოელოდა. ის დაიწყო საუბარი, არა ინტერვიუებში, არა საჯარო გამოსვლებში, არამედ ოჯახში, მარინასთან, შვილიშვილებთან, იმ ადამიანებთან, რომლებიც იყვნენ ირინასა და ბუბას ყველაზე ახლობელნი. მან დაიწყო მოგონებების გაზიარება, არა როგორც ლეგენდა, არამედ როგორც მამა, რომელმაც იცოდა, რომ მისი შვილები და შვილიშვილები უნდა იცოდნენ, როგორ იყო ის რეალურად, როგორ ცხოვრობდა ის, როდესაც არავინ არ ხედავდა. და ერთხელ, როცა მარინა ჰკითხავდა, მამა, შენ ინანებ რამეს შენს ცხოვრებაში? ბუბამ უპასუხა არა დაუყოვნებლივ, არამედ გააზრებულად ისე, თითქოს ის კითხვა იყო ის, რასაც ის ელოდა წლების განმავლობაში. მე არ ვინანებ არაფერს, თქვა ბუბამ, რადგან ყველაფერი, რაც მე გავაკეთე, ყოველი არჩევანი, ყოველი გადაწყვეტილება იყო იმისთვის, რომ შემენარჩუნებინა ის, რაც მე ყველაზე მეტად მიყვარდა. და მე შევინარჩუნე. მე შევინარჩუნე ის ერთგულობა, რომელიც ჩემს დედასა და ირინას შორის იყო, ერთგულობა არა როგორც მოვალეობა, არამედ როგორც არჩევანი, რომელსაც შენ აკეთებ ყოველ დღეს, ყოველ წუთში. 2023 წლის დასაწყისში ბუბა კიკაბიძემ დატოვა ეს სამყარო, არა დრამატულად, არა სკანდალურად, არამედ ისე, როგორც ის იცხოვრა, მშვიდად, დიღნიტით, ირინასთვის ფიქრით. მისი ბოლო სიტყვები, რომლებიც მარინამ გაიხსენა, იყო, ირინა მელის. მე ვხედავ მას. და იმ სიტყვებით ბუბამ დახუჭა თვალები, არა როგორც დამარცხებულმა, არამედ როგორც გამარჯვებულმა, რომელმაც იცოდა, ის, რაც მას ჰქონდა, არასოდეს არ წაართვა არავინ. მისი დაკრძალვა გაიმართა ფიქრის მთაზე, იქვე, სადაც იდო ირინა, იქვე, სადაც მათ ერთად გაატარეს 55 წელი. და როცა მარინამ ჩაასვენა მისი ნეშტი ირინას გვერდით, მან თქვა ერთი რამ, რაც დარჩება ისტორიაში, ჩემი მშობლები არ იყვნენ უბრალოდ წყვილი. ისინი იყვნენ მაგალითი იმისა, რომ სიყვარული არ არის განაჩენი, არამედ არჩევანი. არჩევანი, რომელსაც შენ აკეთებ არა ერთხელ, არამედ ყოველ დღეს, წლების განმავლობაში. და ჩემმა მშობლებმა აირჩიეს ერთმანეთი, არა იმიტომ, რომ მათ არ ჰქონდათ სხვა ვარიანტები, არამედ იმიტომ, რომ ისინი იცოდნენ, არაფერი და არავინ არ ღირს იმაზე მეტი, ვიდრე ის ადამიანი, რომელთანაც შენ გრძნობ თავს სახლად. დღეს, როცა ადამიანები დადიან ფიქრის მთაზე და ნახულობენ ორ საფლავს, რომლებიც გვერდიგვერდ დგას, რომელზედაც ყოველ გაზაფხულზე ყვითელი ვარდები იხსნებიან, ისინი არ ხედავენ მხოლოდ ორ ადამიანს, რომლებმაც ერთმანეთს უყვარდათ. ისინი ხედავენ მტკიცებულებას იმისა, რომ სიყვარული, რომელიც დაფუძნებულია არავნებაზე, არამედ პატივისცემაზე, ერთგულობაზე, ყოველდღიურ არჩევანზე, ის სიყვარული, რომელიც გაძლებს ყველაფერს, გასტროლებს, დაავადებებს, პროვოკაციებს, თუნდაც სიკვდილს. რადგან ის, რაც ბუბამ და ირინამ შექმნეს, არ იყო მითი, ეს იყო რეალობა, რომელსაც ისინი იცავდნენ ყოველი სული ამოსუნთქვით, ყოველი არჩევნით, ყოველი იმ მომენტით, როცა მთელი სამყარო ეუბნებოდა მათ, ეს შეუძლებელია. და სწორედ ამიტომ მათი ისტორია არ დამთავრდა იმ დღეს, როცა ბუბამ დახუჭა თვალები. ის გაგრძელდა ყოველ ახალგაზრდა წყვილში, რომელიც ეძებს მაგალითს იმისა, როგორ უნდა იყოს ერთგულება არა როგორც საკრალიზაცია, არამედ როგორც ნამდვილი ცხოვრება, სავსე კამათებით, დაძაბულობებით, მაგრამ აგრეთვე სავსე იმ არჩევნით, ყოველდღიური არჩევნით დარჩენისა. მეგობრებო, როგორ უყურებთ ბუბა კიკაბიძესა და ირინა ქებაძეს? იყო მათი სიყვარული იდეალი, რომელსაც ჩვენ უნდა მივხვდეთ, თუ იყო ეს უბრალოდ იღბალი, რომელიც მხოლოდ მათ დაემთხვა. და თუ თქვენ იცნობთ მსგავს ისტორიებს თქვენს ოჯახებში, ქალაქებში, გაგვიზიარეთ კომენტარებში, რადგან ჩვენთვის მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, ცხოვრობს თუ არა ჯერ კიდევ ისეთი სიყვარული, როგორიც ბუბას და ირინას ჰქონდათ. დააჭირეთ ლაიქს, თუ გჯერათ, რომ ნამდვილი სიყვარული არსებობს და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ არ გამოგრჩეთ სხვა ამაღელებელი ისტორიები იმ ადამიანების შესახებ, რომლებმაც შეცვალეს ისტორია არა გასტროლებით, არამედ თავიანთი ცხოვრებით.